მოგეხსენებათ ყველასთვის ცნობილია ჩვენი თეატრი გადაკეთდა ტაძრად ბავშვების სრული საქმე გაკეთდა წინსვლა გაკეთდა მომავალთაობისთვის და მე მაგალითად მივესალმებ ხოლო აუცილებლად მომავალ გახსნას ქალაქი შეძლოს არის უნიკალური რაღაცა რომ ადრე იყო თეატრი რომელიც ფუნქციონირებდა მაგრამ დაუბრუნდა თავი პირველად სახელს აბუზა ის ეკლესიას როგორც იყო საკუთრივი კალგიზაფის უამრავი მრევლია ყველა გვიხარია გვიხარია მისი გახსნა ახსა აქტუალებული ვარ ყველა რომ ასული ტაძარი აქვს ჩვენს ქალაქს აი ხარი შეუფოთებელი ყველა ეს ტაძარი კაი გააკეთა და კაი აშენა და ღმერთმანიშად დაუმატეს ძალიან მოხარულა რომ იხსნება და დავესწრები მომენტსაც რა გახსნის მომენტს შვენიერი კარგი ტაძარია კარგი კარგი დაენია, კარგად აშენდა, კაი დროში აშენდა და ძალიან მომწონს ჩვენ ტაძრის გახსნა ხვალ